ძალიან მარტივია ამის ახსნარა ემსახურება სოლიდარობას უკრაინელი ხალხისადმი იმ ხალხისადმი რომელიც ევრომეიდანზე პროტესტებს ფაქტობრივად ნახევრად დიქტატორული ხელისუფლების ქმედებებს და ჩვენი მიზანია რომ სოლიდარობა გამოცხადოთ იმ ადამიანებს რომლებიც ამ უსამართლო და უთანასწორო ბრძოლაში არიან ფაქტობრივად რეჟიმის წინააღმდეგ არა მარტო საკუთარი რეჟიმის არამედ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგაც ეს არ არის ვთქვათ მარტო სოლიდარობაც ამავე დროს ჩვენ მე პირადად ძალიან მინდა რომ დავანახო შესაბამის ძალებს რომ თუ ჩვენ შეგვიძლია სოლიდარობა გამოცხადოთ უკრაინას ქვეყანას სხვა ქვეყანას მაშინ ჩვენ შეგვიძლია რომ მომავალში დავავირიდოთ დავიტანოთ ესეთი სცენარი და დავანახოთ ხებს რომ ჩვენ გვინდა და გვწამს რომ საქართველოს გზა არის გზა ევროპისაკენ ეს არის ჩვენი არჩევანი ძალიან დიდი ხნის და ამარჩევნის შეცვლა არ შეიძლება და სხვა სტუვინოს მოუნდება რომ შეცვალოს ქართული ხალხის ეს არჩევანი და დაუპირისპირდეს მას ჩვენ მას საკადეს პასუხს გავცემთ აი ეს არის ჩემი ასე ვთქვათ ორი მთავარი მოტივი თუ მიზანი ისაც გავარ მე აქ დღეს უცხადებ სოლიდარობას უკრაინელ ხალხს და გვინდა რომ ყველანი კარგად ეცნოთ და დამთავრდეს ეს არის მთელი ჩვენი მიზანი რატომაც გავარ თან ყველა ერთად მიმაჩნია რომ საქართველოს ბედით ცხდება დღეს, იმიტომ რომ უკრაინა, საქართველო, მოლდოვა, სულ რამდენიმე კუნძულია დარჩენილი, რომელიც მიელთვის თავისუფლებისკენ. დასავლური ფასეულობები არის მათთვის მნიშვნელოვანი, ხალხის დიდი ნაწილისთვის ამას გულისხმობდა. თუ უკრაინა დაიკარგა, ასე ვთქვათ, მაშინ დიდი შანსია, რომ ჩვენც ჩაგვითრიოთ საბაჟო კავშირში და უკან დაგვაბრუნონ, უკან კიდათ საბჭოთა კავშირი დაუძახეთ ამას, კიდათ ბნელი წარსული. ამიტომ ვთვლი, რომ ყველა მაქსიმალურად უნდა გამოვხატოთ მხარდაჭერა. ახლა არის გადამწყვეტი მომენტი და უნდა დავდგეთ, ვაჩვენოთ, რომ ჩვენ მხარს ვჭერთ, დავეხმაროთ თანხით თუ როგორც შეგვიძლია.